17 წელი. ეს დრო საკმარისია, რომ ბავშვი კაცად იქცეს, ქალაქები ფერფლად იქცეს, იმპერიები კი რუკიდან წაიშალოს. 17 წელი ეყო თემურლენგს, რომ ნახევარი მსოფლიოსთვის ხერხემალი გადაემტვრია, პარსეთი გადაწვა, ინდოეთი მუხლებზე დააჩოქა, ოქროს ურდო სისხლში გასვარა. მაგრამ 17 წელი არ ეყო საქართველოს გასატეხად. ის მოდიოდა ცეცხლით, ჩვენ ვახვედრებდით ქვას, ის ანგრევდა ტაძრებს, ჩვენ უფრო გვწამდა ღმერთის. რვაჯერ მოაჭრა ამ მიწას ხორცი, რვაჯერ სცადა ჩვენი სული სამოგლეჯა, დარბევა დარბევაზე, სისხლი სისხლზე, მაგრამ მორჩილება ვერ დაიწერა. ამ კაცმა ყველას წაართვა ქვეყანა, მაგრამ აქ ხედავდა როგორ ჟანგდებოდა მისი უძლეველი ფოლადი. მან ვერ გაიგო ერთი რამ: ქართული მიწა არ იღებს მონის ნალებს. თემურ-ლენგი წავიდა, მსოფლიომ ბრძანებელმა აქ საკუთარი ამპარტავნება დამარხა. მან ერთი მუჭა საქართველო ვერ დააჩოქა.